გაზაფხული მოვა ჩვენთვის ამ სიცივეს სითბო შეცვლის მიყვარხარ შენთან ყოფნა მზისდარია გათენება მიხარია ჯერ არ იცი შენ ჩემთვის ვინახარ უბრალოდ ძალიან მიყვარხარ ეგ თვალები ღრუბლიანი როცა ისევ მზიანია მოგესალმებით არხის გამომწერებო გილოცავ დღევანდელ დღეს არის ბზობა მინდა ყველას მოგილოცოთ ეს უდიდესი საეკლესიო დღესასწაული მინდა რომ ყველა ჯანმრთელად იყოთ ბედნიერები იყოთ დაესწარით მრავალს დღევანდელ დღეს ჩამოვედით გურიაში კონკრეტულად ჩოხატაურის ცენტრალურ სტადიონზე იმართება გამოფენა სამონადირეო ფრინველის და ცხოველის ძაღლების მინდა გადავიღო მაინტერესებდა რა ვითარებაა დასავლეთ საქართველოში როგორი ძაღლები ყავთ ფიზიკურად როგორები არიან როგორი განვითარების არიან მაგის გარდა ჩვენი ჩამოსვლის ერთ-ერთი მიზეზი კიდე ის იყო რომ წამოვიყვანეთ და გამოვიყვათ ამ გამოფენაზე ალმას ნინას და რომელიც ახლა დართულია და როცა თბილისში გაიმართება გამოფენა არ იქნება საგამოფენო კონდიციაში, ამიტომ მაინტერესებდა, მინდოდა გადამეღო დღევანდელი გამოფენა და თან ორი საქმეს მოვილევთ ნინასაც გამოვიყვანთ გამოფენაზე. აი ეს ძალიან მაგარი ლამაზი ადგილია, არ ვიცი რამდენად ჩანს უკანა მხარეს გურიის ულამაზესი მთები. წინა დღეებში ძალიან დიდი ნალექი მოვიდა მთელ საქართველოში. იყო თოვლები, წვიმები, მაგრამ დღეს გაგვიმართა ძალიან მაგარი ამინდია. ჩოხატაურში უკან მზადდება, აწყობენ უკვე რინგებს, სადაც გაიმართება გამოფენა, იქნება ყველანაირი სამონადირეო ძაღლის გამოფენა, როგორც ეგან გითხარით, როგორც ფრინველზე სანადირო ძაღლების, ასევე ნადირზე სანადირო ძაღლების. დანარჩენს გადავიღებ, დავაკვირდებით და მე შემოგთავაზთ. აბა დროებით. მოგესალმებით, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, მრავალ ბრძობას დაგვასწროს ღმერთმა, მართლმადიდებლები, ქრისტიანები, ქართველები და მოკლედ მინდა გითხრათ დღევანდელი დღის შესახებ. დღეს ძალიან დიდი დღე გვაქვს, ანუ მონადირეები ესე ვთვლი და ზოგადად ის ხალხი, ვისაც გვიყვარს ნადირობა, თოფთან ურთიერთობა, ბუნებასთან ურთიერთობა, ძაღლებთან ურთიერთობა, ვატარებთ ჩოხატაურში ძაღლების გამოფენას. მონადირეთა ჯგუფი ძამაუწევს ამ ყველაფერს ორგანიზებას. არის ჩვენი მეგობრები აჭარიდან, ბათუმიდან, არიან სამტრედიიდან, რომლებმაც საპრიზოთი გვეხმარებიან, რომ ამ ძაღლებს ცოტა სტიმული რომ მივცეთ, ანუ პატრონებს საომავლოდ კიდევ უფრო მეტი ის ხონდენ სტიმული რომ გამოიყვანონ ძაღლები და რაღაცები აკეთონ ამ სფეროში, რომ საქმე წავიდეს წინ. ეგ არის ამ ყველაფრის მიზანი რა, სხვა არაფერი, რომ ხელი შეუწყოთ მონადირე ძაღლების უფრო მეტად თუ დაიხვეწოს, მოხდეს კარგი სელექციები და უბრალოდ ვისურვებ ყველას მონადირეს, პირველ რიგში ნადირო ძაღლით. ამისავარია, სადაც ძაღლი არაა, მე პირადად ჩემი მოგზაურებული აზრია, რომ მე იმას ნადირობად არ ვთვლი და მინდა რომ
ზოგადად ძაღლით ნადირობა საქართველოში ჩამოყალიბდეს და ყველა მონადირეს ყავდეს ისეთი ძაღლი, როგორიც შეესაბამება შესაბამის ნადირობას. მეც ყველას წარმატებებს და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ქონოდეს მონადირეებს. მეც გილოცავ დღევანდელ დღეს მიხარია თბილისთან ჩამოვედი და პირველ რიგში მინდა თქვენი გაცნობა და ერთ შეკითხვას, რამოდენიმე კითხვას დაგისვავთ. თქვენი ჯგუფთან დაკავშირებით რა, სოციალურ ქსელში ბევრი მესმის და მინდოდა პირადად გამეცანით და ამასთან დაკავშირებით ორი სიტყვით რო გითხრათ, რას აკეთებთ, რას გეგმავთ, სად ხართ, სად მიდიხართ და რა არის თქვენი გეგმა? მოგახსენებთ. მადლობა მასპინძლობისთვის პირველ რიგში, მადლობა პირიქით თქვენი სტუმრობისათვის. სამოსლისათვის მოკლედ რამდენიმე მეგობარმა მოვიყარეთ თავი რამდენიმე წლის უკან და გადავწყვიტეთ რომ ქონოდა რაღაცა ანუ გაერთიანებასავით, რაღაცა ჯგუფივით, სადაც თავს მოვიყრიდით მონადირეები, ბუნების მოყვარულები, ძაღლების მოყვარულები და შევქმნით რაღაცას ერთობას. და ახლა მოგეხსენებათ სოციალური ქსელი დღევანდელ პირობებში ამისათვის ერთ-ერთი წარმატებული რამე, ანუ წარმატებით ხდება მან და ყველაფრის თავის მოყრა და გადავწყვიტეთ შეგვექმნათ ჯგუფი სახელად როგორც გურულებმა დავარქვით ზამა. შემოვიკრიბეთ ირგვლივ ჩვენნაირი აზროვნების ადამიანები და თავიდან დავიწყეთ ქველმოქმედებით, ძალიან ბევრი ქველმოქმედება აქვს ჯგუფს გაკეთებული დაახლოებით 120 ოჯახში ვართ მყოფები. ვეხმარებოდით გაჭირებულებს, საათით, ეს ელემენტარულად რომ მოგახსენოთ ჯგუფის შესახებ. ასევე ვატარებთ ლიცენზირებულ ნადირობას მტაცებელზე, ხშირად მტაცებელს, კი მართალია არ მოწონთ ბევრი ცხოველთა მოყვარულს. ჩვენი აქტივობები, მაგრამ მოითხოვს ბუნება და ალბათ დამეთანხმება ბევრი რომ ბუნებიდან მაქსიმალურად უნდა მოვიღოთ ის მტაცებელი, რაც იმ კეთილშობილ უნივერსალურ ცხოველს უშლის გამრავლებაში ხელს რა. და მოკლედ ძამა არის ერთობა, სიყვარულის, მაგაცობის და ურთიერთობის რა, ის შემიძლია. გაიხარეთ, მადლობა რომ გამომიყავით და გაიხარე, შემოგვიყვეთ, წარმატებებს გისურვებთ. კარგად. სამივეს უკვე ასე რომ ვთქვა, ჩამოყალიბებული ძაღლები არიან, დასრულებული არის განვითარება. პირველი გება მიშკამ ჟავანაძის ძუ. ამ ძუს ახლა ისე რომ ვთქვა, ორი სიტყვი დამარტივად, ხო ძალიან კარგად არის ზურგის ხაზის კუთხეებიც, ანუ ყველაფერი თავის ადგილზეა რა. არაფერი ისეთი გამოკვეთილი ნაკლი ამუს არ არის. ხოდა მეტიანი ჯიშიანი კამერა ქონდა და უფრო სასწაულს რა თავისა ეს დავია. მეორე დგება გიგაგურული ძუ, ეს ძუ ლამაზი ძუა, ძალიან კარგად არა, ძალიან კარგად წარმოაჩინა თავი. ოდნავ არის ეს ძუ მეორე რატო და უფრო ხვადის ტიპია ეს. უფრო ხვადის ტიპია. მესამე დგება ეს ძუ უიანების გავიქო არის და ამხდებული. ოდი მეგობარო ლარი წაიყვანი ისე რო არის ანუ ოდნავ ხარი ნაკლი და რო იდურეთ მარცხენა მხარე აკეთა აიგრი არა რამე გამოკვეთილი ტუნიან ნაკლი არც ეს არ გააჩნია კარგი პერსპექტიული ძაღლები არიან უბრალოდ სუპელამ გაითვალისწინეთ თქვენი ძაღლები არც ერთი არ არიან სატარებელზე ტარებას მიჩვეული. ძაღლმა თუ ნორმალურად არის არა რინგზე და თავი არ წარმოაჩინა, ძალიან რთულია იმ ძაღლის დანახვა და იმისი შეფასება. ამიტომ გაითვალისწინეთ ხოლმე, როცა გამოფენაზე გამოვყავთ, ამას მიაქცეთ, მოკლედ გაიჭირეთ ახლა.
რაც შეეხება ძაღლებს, კარგი ჯანმრთელი მოზარდი პირველი ასაკობრივი კატეგორიაში კარგი ჯანმრთელი ძაღლები არიან წარმოდგენილები. რინგი როგორი მიმდევრობითაც ალაგია, იმ თანმიმდევრობით დაალაგდება. ყველაზე თავისუფლად, ყველაზე ნავარდი პირველი ძაღლი დადის. სამივე ძაღლი იშიანობისთვის დამახასიათებელი კარგი წარმომადგენლები არიან. ამ ეტაპზე სამივე ძაღლი ამ ასაკობრივი ჯგუფისთვის, რაც არის უმაღლესი შეფასება ძლიერ კარგი, მიიღებს ძლიერ კარგს. ილოცავთ მოამზადეთ ძაღლები მარტო ასე ვთქვათ რინგზე სიარული საქმის აღშველის ამათთვის აუცილებელი არის საველე გამოცდა და საველე გამოცდაზე გვანახეთ ძაღლები. ჩვენი ძმა ფოტოები გადაიღეთ რომ ისაღლის დავაჯილდოო. კი, აუშელებდა. ონისეტა ბეშაძე და ფლოკი. ესეც სიგელის მოგვეცითება? ეს ბეშაძე, ხო? დია, ბეშაძე. იგა სიგელი მომეცება. ჩვენი სიგელი ქვევითა არ უნდა დაწერა. მოდი ჩვენთან მოდი ჩვენო ძმაო. ესეც შენს გაიხარეთ. ძალიან ლამას აგაბროს ბიჭი ესეც შენს ანადიროთ გამოგაგება და ეს სიგელი საჭარის მონადირეთა ფედერაციიდან წარმატებებს გისურვებს. გამარჯობათ, გილოსავთ სუბის ბრწყინვალე დღესასწაულს, უფალი ხმარავდეთ. დღეს ძალიან მაგარი შეჯიბრია, მონადირეთა ჯგუფი ძამას ხელმძღვანელობით, რომელსაც თანადგომა გამოუცხადა აჭარის მონადირეთა ფედერაციამ აჭახელა. და ღონისძიების ხარდამჭერი მადლობა მინდა აქვე გადაუხადო სამტრედიაში მაღაზია მონადირეს, ბათუმში მაღაზია ლეგიონს და ვეტერანულ კლინიკას Happy Dogs თანადგომისთვის, ღონისძიების ხარდამჭერისთვის. რავის წარმატებას უსურვებ მეძებრებს და მდევრებს. დღეს სახეზე გვყავს ძალიან ბევრი ჯიშის მონადირე ძაღლები. ყველა გამომცვალს წარმატებას უსურვებთ. დიდი მადლობა. მანგა. მოდი. აკეთ. აი, დიმა გადადიჭვანეს. ერთი კიდე წადი რა. წარმოდგენილი არის მე ასაკობრივი, ანუ უფროსი ასაკობრივი სხვადი ინგლისური სეტერები. ასე ვთქვათ, კარგი რინგია. პირველი ძაღლი, დიაკლის ძაღლი ძალიან ლამაზად დადის, მოძრაობა თავისუფალია, კიდურები სწორად დააქვს, ლამაზი თავის ფორმით არის და ძაღლთან შემოსვლაც კარგი აქვს და ძალიან კარგი ხვადია. თუმცა პატრონი ცოტა ზარმაცობს, რომ საველეზე არ გვაჩვენებს და რაც შეეხება მეორე ძაღლს, მეორე ძაღლით კარგი ჯიშიანი თავით, ჩვენიერი შემოსვით მომენტებში დიდი ალბათობით ტრავმა ფეხის და მომენტში ისწორებს ფეხს, მაგრამ მომენტში მარცხენა ფეხს იტკიებს და აფტუნებს ფეხს. ძალიან კარგი ძაღლია, ძალიან კარგი მუშათვისებებით. ორი საველე დიპლომით არის ეს ძაღლი. ორივეჯერ მე მომიწია ამ ძაღლის გამოცდა და შემიძლია თქვა, რომ ერთ-ერთი ძალიან კარგი თავის ჯიშისთვის დამახასიათებელი სტილით მუშაობს ეს ძაღლი. სიარული არ აი რომ გარბი და უცხოთ მოხდება და რა. რაც შეეხება მესამე ძაღლს, მესამე ძაღლი თქვენ თვითონაც ხედავთ, რომ ეს წარმოადგენილია ხვადების რინგი, განვითარებით ამ ორ ძაღლს ჩამორჩება, თუმცა
კარგი ძაღლი არის, უბრალოდ აი რინგზე რო გევარ და უყურებ, იმ ძაღლებს განვითარებით ოდნავ ჩამორჩება. გამარჯობათ, გილოცავთ ბრძოლის წყინვალე დღესასწაულს. დღეს ვატარებთ რეგიონულ გამოფენას ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, ქალაქ ჩოხატაურში. სასიხარულო არის, რომ ყოველ წელს იზრდება ძაღლების რაოდენობა და ასევე სასიხარულოა, რომ ეხლა რეგისტრაციას რო ვატარებდით, უკვე რეგიონებშიც აქტიურად არის ხალხი ჩართული საველე გამოცდებისთვის და ძალიან სასიხარულოა, რომ უკვე ბევრი ძაღლი გვხვდება რეგიონებშიც საველე გამოცდებით. რაც მისასალმებელია, მოგეხსენებათ, მეძებარი და მდევარი ძაღლებისთვის პირველი აუცილებელი კრიტერიუმი არის ნადირობა და თუ ძაღლი ნადირობს, შესაბამისად საველე გამოცდაზეც უნდა გამოვიდეს და იქაც გვაჩვენოს შესაძლებლობა მისი. აწი დაიწყება შეფასება ძაღლების და შესაბამისად რეგიონს ყავს რეგიონულ გამოფენას ყავს სპონსორი ცოტა უხეში რათქომია, ასე ვთქვათ, პარტნიორები, რომლებიც თავიანთი შეხედულებისამებრ, ანუ კლუბი როგორც წესი და რიგი არის, რომელიც ძაღლიც მოიგებს რინგს, დაჯილდოვდება დიპლომით და მედლით, შესაბამისი რომელი სინჯის მედალიც ეკუთვნის და ეს წარმომადგენლები თავიანთი შეხედულებისამებრ, ასე ვთქვათ, დააჯილდოვებენ ამ ძაღლებსაც. სასიამოვნო დღე იქნება, დაველოდოთ დღის ბოლოს, დღის განვითარებას როგორ დასრულდება. ერთ შეგეკითხებ, ჯაბა, თუ შეიძლება, აი რატო ჩოხატაურში რა, ხო ყოველწლიურად თბილისშიც ტარდება და თუ შეიძლება მაყურებელს აუხსნათ, რომ რატო ვარ ჩოხატაურში? ჩოხატაურში ვართ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, თბილისში ტარდება ყოველწლიურად, რა თქმა უნდა, მაგრამ უკვე მეხუთე წელია ჩოხატაურშიც ვატარებთ. ხალხი იყო, რომ ვერ ახერხებდა, ეხლა მოგეხსენებათ რეგიონებიდან, განსაკუთრებით აჭარა გურიის რეგიონიდან, რომელიც მოშორებით არის თბილისიდან, უჭირდა ხალხს ჩამოყვანა და ანუ ასე ვთქვათ, კლუბში გადაწყდა, რომ ჩაგვეტარებინა რეგიონალური გამოფენა და შესაბამისად რეგიონალური გამოფენა ტარდება სივრცეა მშვენიერი, ასე ვთქვათ, გარემო არის, კარგად დაორგანიზებულია, მონადირეთა ჯგუფი ძამას დაორგანიზებული არის ეს და უკვე 5 წელია, ასე ვთქვათ, ძალიან წარმატებით ართმევენ ამის ორგანიზებას თავს, რა თქმა უნდა, კლუბთან ერთად. ჩოხატაურის შეირჩა ალბათ ლოკაცია, იმიტომ რომ ტერიტორიულად რეგიონებიდან იოლი ყოფილიყო მოსასვლელად. ხო, უფრო შუა, ასე ვთქვათ, ლოკაცია შეირჩა აჭარიდანაც, იმერეთიდანაც და ასე ვთქვათ, რომ აქ მოეყარათ თავი რა. ეს ჩვეულებრივად 95 გამოფენაში შედის, ჩვეულებრივად 95 რიგით გამოფენაა. 95 ის ეროვნული გამოფენა არის, რომელიც თბილისში ტარდება, ეროვნულ გამოფენაზე აბსოლუტურად სულ ყველა მთელი საქართველოს მასშტაბით ჩამოდიან ძაღლები იქაც, მაგრამ როცა ვერ ახერხებდნენ ჩამოსვლას და ხვდებოდით, რომ ვერ გამოყავდა ხალხს იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, დისტანცია დიდი იყო, ზუსტად მაგითო გადაწყდა ხოლმე, რომ ჩავატაროთ რეგიონალური გამოფენა. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს, ჯაბა, ჩვენდა კლუბსაც. დიდი მადლობა. სადარი ფედორა დავიდა მასუდა გამოყვა. ხო და აქეთ ხელში დაიჭირე, მარცხნივ უნდა გეჭიროს, ხო არა, არის მე რო გამოვკარდა. ის კაი ხონდა და ფისტინ გახდა. უпроსი ასაკობრივი ჯგუფი ირლანდიური სეტერი. უпроსი ასაკობრივი ირლანდიური სეტერის ხვადი წარმოდგენილი არის. ხედავთ, ძაღლი საკმაოდ ჯიშიანია. როგორც უწერია კონსტიტუციურად, რომ ძაღლი უნდა იყოს ხმელი, ძაღლი არის ხმელი, რამაზი მუქი, წითელი შეფერილობის. უბრალოდ ეხლა რაც ჩანს, ხო, წინა თათებს ოდნავ
მარჯვენათაც ოდნავ გარეთ გავს. უკანა კიდურები იდეალურად და აქვს ერთმანეთთან პარალელურად, აბსოლუტურად სწორად, ძალიან ლამაზად. ამ ძაღლს შეფასება მიეცემა ფრიადი. თავწუხაროდ ერთი ეგზემპლიარი არის მხოლოდ წარმოდგენილი და იგივეს გეტყვით რომ ვაჩვენეთ ძაღლები საველეზე, იმიტომ რომ SG-ში ერთ პერიოდი თითქმის გამქრალი იყო, წამოვიდა მუშა ძაღლები და იმათი ერთ-ერთი ასე ვთქვათ დართვის ნაყოფი არის ეს ძაღლი და გვინდა რომ ინდორშიც ვნახოთ ეს ძაღლი. შეფასება ფრიადი. რა ლამაზი ძაღლი ყავს შენიცი? მადლობა. ეს ჩემპიონი გახდება, ისეთი ლამაზია. რა ქვია შენ? რუსკა. როგორი გოგოს სახელი დაგირქვევიათ? გიყვარს? ხო, გოგო რო მოგესალმებით, ვიმყოფებით ჩოხატაურში, ჯგუფ ძამას ორგანიზატორობით, სანადირო მეძაღლეობის და ძაღლის მომხმარებელთა ნადირობის საზოგადოების მიერ გაიმართა გამოფენა, რეგიონალური გამოფენა. ძალიან კაი ამინდი დაგვდა საგამოფენო წელი შეგვიშალა ცალ-ცალკად კარგია, საკმაოდ ბევრი ძაღლი არის დღეს წარმოდგენილი გამოფენაზე, სხვადასხვა ჯიშების და ეს გვახარებს, იმიტომ რომ ესეთი კაი აქტივობა გვაქვს რეგიონებში. კონკრეტულად აქ ესეთი ჯიშებიც იყვნენ წარმოდგენილი, რაც თბილისშიც იშვიათად ჩანს, შოტლანდიური სეტერები და ირლანდიური სეტერები. იმედს ვიტოვებ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო ლამაზი ზეიმი იქნება და კიდევ უფრო ბევრი მონაწილე გვეყოლება. მადლობა. ესე იგი, წარმოდგენილი არის უფროსი ასაკობრივი ირლანდიური სეტერები. წარმოდგენილია ორი ძუ. რაც შეეხება პირველ ძაღლს. ძაღლი ჯიშიანი ძაღლია, უბრალოდ წეღან ხვალდებში როგორცაც კი კონსტიტუციის ძაღლი უნდა იყოს ხმელი. ეს ძაღლი ახლა ხმელი არ არის. ზოგადად არასაგამოფენო ცოტა სუფანია, პლუს შემოსვლაც ამ ეტაპზე ის აქვს, ვიზეზი არასასურველი არის ახლა ეს ძაღლი არის. დაცლებით მიდრულადაა შემოსილი. ასე ვთქვათ, საგამოფენო კონდიციაში ძაღლი არ არის. თუმცა სიარულით ძალიან კარგად დადის, კიდურები კარგად დააქვს. და აღნიშნოთ, რომ ძაღლი ნალეკვარია და მაგის გამო არის უკანა კიდურები ცოტა უფრო განზევია. რაც შეეხება მეორე ძაღლი, ამ ეტაპზე რაც წარმოდგენილი არის რა, შემოსილობით ამ ძაღლს ჯობია, თუმცა იმ ძაღლს ერთი კვილი აქვს, ასე ვთქვათ, წყებიდან წინ გამოსული, თუმცა ყბა მთლიანად თავის ადგილზე არის იმ ერთი კბილის გარდა, ყბა მთლიანად და გვირგვინი ჯამში დარღვეული არის, უბრალოდ ერთი კბილი არის, ასე ვთქვათ, დარღვეული გარეთ გამოსული. ეს ერთი და უკანა მარჯვენა კიდური სიარულის დროს და მოძრაობის დროს იგდებს გარეთ და წინა ფეხს და ეხა დიაგონალზე მაგითო ვატარებ ხოლმე, ესე წინიდან რო ხურებ ძაღლს, ასე ვთქვათ, ახლო დგავს წინა ფეხი. კეჭის სიგანეზე არის ვიწროდ გომია და გავა ცოტა მაღალზე ვუყურებ. შესაბამისად, რაც წარმოდგენილია ძაღლები, ფრიადი არ დაიწერება. ამ ძაღლს მიეცემა შეფასება ძლიერ კარგი, იმ ძაღლს მიეცემა შეფასება კარგი. თუმცა ეს ძაღლი არის რინგის გამარჯვებული, იმიტომ საველე დიპლომი აქვს და მონიტირებით რინგის გამარჯვებულია. გილოცავ. იმიტომ რომ ირლანდიურ სეტერებში, ასე ვთქვათ, ძალიან ცოტა ყავს საველე დიპლომიანი წარმომადგენლები. ისურვებს წარმატება და
თვიდან წელიწად ნახევრამდე ასაკის ძაღლები არიან. ეს რა ასაკის ძაღლი არის ახლა? ეს ხელოთ 18. ეს 24. ხო, ნუ ასაკით ეს უფრო დიდია, თუმცა ის უფრო განვითარებით თითქოს ჩანს, რომ ეს უფრო ძლიერი ხვადია და ასე შემდეგ, მაგრამ ორივე ძალიან ჯერ დავიწყებთ დადებითებიდან, ძალიან კარგი ზურგის ხაზი აქვს, ძალიან კარგი ფეხები აქვს, არც ერთ ისეთი მოდისკვალიფიცირებელი ნაკლი, რასაც ქვია, არა აქვს, სამკილოა კაი აქვს, უნიფორმულა კბილების. პატარ-პატარა ნაკლები გვაქვს, ეხლა ეს პირადად დამფრინველია. ეს უნდა ყოფილიყო ავარცხნილი დაფარული და აი ეს უნდა ბზინავდეს. შედარებით, ხო, უფრო კარგად თან გაცილებით თვალის ფერით შედარებით. უფრო კარგად წარმოაჩინა ძაღლმა თავი, თუმცა უნდა აღვნიშნოს, რომ აი ეს მაღლა კუდის ჭერა ეს აქამდე არ იყო და ეხლა ბოლო დროს გაწიეთ თორე იჭუბები და ორივეს მოხსნა. შეფასებას ღებულობს ორივე ძლიერ კარგს, ესა უმაღლესი შეფასება ამასაკითხრივი ჯგუფისთვის. პირველი ადგილი, მეორე ადგილი. აძურდური. ცოტა თავი აწევი. წარმოდგენილი არის პირველი ასაკობრივის ძუკურჩარები. საერთოდ ამ ბოლო დროს დაბმული ხა ძაღლი. მაშინ კანის დაავადება აქვს და მიაქციეს ყურადღება. რაღაცა ისე. ო, როგორც გითხარით, წარმოდგენილი არის პირველი ასაკობრივის ძუკურჩარები. პირველი ძაღლი ძალიან ჯიშიანი, ლამაზი თავით, მუქი ფერის თვალით, სიარული, საკმაოდ თავისუფალი, კიდურების წყობა სწორი და ძალიან მოვლილი ბეწვის საფარი. ძალიან ლამაზი ძაღლი არის და პერსპექტიული ჯუარი. თუ როგორც მოვლილია ძაღლი, ისევე მოინდომებთ საველეზეც აუცილებლად შედეგს აჩვენებს. რაც შეეხება ერთი წუთი მერე ვისაუბროთ მაგას. რაც შეეხება მეორე და მესამე ძაღლს. ის ძაღლი ფეხან მეორე იდგა. მერე გადმოვიყვანეთ მესამეზე და რატო? უკანა ფეხების პრობლემა იყო ზოგადად და აი ძაღლი შეხედოთ ის ძაღლი ამ ძაღლს ანუ თავით ჯობია უგებს მაგრამ იმ ძაღლს რაც აქვს წელი აქვს ჩავარდნილი ცოტა უკან მაღალი აქვს და უკანა კიდურების მოძრაობა ასე ვთქვათ არაპროპორციული არის ერთმანეთთან მომენტებში ფეხს იგდებს ასევე ბეწვის საფარი პირველ ძაღლზე რატო აღნიშნე ანუ ძაღლს აი ეს მუქი ფერის ბეწვი რო არის აი ეს ბეწვი აი ეს არის უდარი ბეწვი რომ გამოივარცხნოს და გამოსუფთავდეს რა ან შეიძლება რომ აი ნახე აი აქ უკვე ეს თავისი ფერია ეს თავისი ფერი ეს თავისი ეს არის აი ეს არის როცა უნდა გამოივარცხნოს რომ ეს გვინდა არ გვინდა არის ექსტერიული შეფასება თვალით რასაც ავხედავ გვაფასებთ იმასთან დავეთანხმებით რომ ლამაზი დასანახი ის უფრო არის ვიდრე ეს ან ეს ხო ვიზუალური თვალსაზრისით
მესამე ძაღლზეც. ისა მეოთხე ძაღლზეც. იგივე სიტყვი, ძაღლი ჯიშიანი ძაღლია, მაგრამ ისიც რეტყვის საფარველი, ოდნავ ღაბავი. თოკით რო დაიჭირო მარტო შეგილია. ვისკაც ცოტა ჩხარინა ნაბიჯია და pauza saltat. პირველი მიგზია ისაც. უფროსი ასაკის კურთხარი ყვადი თავწუხაროდ ერთი ძაღლია რინგზე წარმოდგენილი საკმაოდ ჯიშიანი წარმომადგენელია ლამაზი თავით თავი პროპორციული თავის ქალა ცხვირის ზომა გამოხატული კეხი კარგი კორპუსით თავისუფალი სიარულით ესო თავზე მოიხდა ძაღლი გიორგი გადადიდი ვაში ერო ინ გადმოდიდიო საყელოთი არ არის სასურველი ძაღლის რინგზე გამოყვანა იმიტომ რომ ყელი არ ჩანს ძაღლის შესაბამისად არც კისერი არ ჩანს უნდა ძაღლს ეკეთოს რინგზე სატარებელი ანუ რუსულად ჟარგონულად რო ვიხმოთ რინგოვკა რომელიც არის წვრილი რაც აძლევს შესაბამისად აი ამ ყელის დანახვისა და კისრის დანახვის და აღქმის საშუალება ეხლა ეგ საყელო აკაჩული რო გაქვს ძაღლს შეიძლება ღაბავი ქონდეს და მაგაში არ გამოჩნდეს ნუ აი ამას ცოტა ღაბავი აქვს კაბაბი ამასაც აქვს იმასაც აქვს სამიოს ერთნაირად აქვს ოზი დიაგონალი მესამე ასაკობრივი კურცხარების ძუები თითქმის ერთი ტიპის ძაღლები არიან სამივე სულ ყველას აბსოლუტურად ჯიშიანი ძაღლისთვის დამახასიათებელი თავი პროპორციები როგორც უნდა ჰქონდეს ის ძაღლი ცოტათი მსუქანი არის სპორტულ აღნაგობასთან შედარებით მაგრამ ყველაზე თავისუფალი და ლამაზი მოძრაობა აქვს ამ ძაღლს. გადმოვიდეთ ხო ის თქვი და ცოტა ღაბავი. ნუ საგანგაშო არა, მაგრამ ცოტა ღაბავი აქვს. ეს ზუსტად ერთნაირად აქვს სამივე, რა. სამივე ძაღლი. მეორე ძაღლიც იგივენაირად იმ ძაღლთან შედარებით ოდნავ წელი აქვს, ოდნავ ჩავარდნილი და სიარულის დროს მაცხენა ფეხს გარეთ იგდებს. თუმცა მთლიანობაში საკმაოდ კარგი ეფექტური ძუ არის. მესამე ძაღლი ზუსტად იგივე რაც ამ ორ ძაღლს შემიძლია თქვა. ეხლა რის გამოც ის ძაღლი მესამე ადგილზე დგა ასე ვთქვათ და არის სიარული. არიარა ძაღლმა. ჰქონდა ხარვეზები, ფეხები, უკანა ფეხების, წინა ფეხები მშვენივრად და უკანა ფეხების არათანაბარი და არაპროპორციული მოძრაობა. თუმცა როგორც ნახეთ და ამოჩნდა ტრავმა აქვს და
მაგრამ ეს სიტყვაზე პირველი, მეორე, მესამე რომელიც ადგება მაგას დიდი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ძაღლები ძალიან კარგი ძაღლები არიან, ერთი ტიპაჟის ძაღლები არიან. თუმცა დალაგებით რინგი უნდა დალაგდეს, პირველი, მეორე, მესამე, ყველას აღიხსენით რისთვის, რატომ და როგორ. სამივე შეფასება ექნება ფრიადი, მაგრამ თუმცა ბატონი ბესოს ძაღლი მოიგებს რინგს, იმიტომ რომ საველე დიპლომით არის მესამე ძუ წარმოდგენილი. ყველას გისურვებთ წარმატებას და მოამზადეთ თქვენი ძაღლებიც საველესთვის, იმიტომ რომ კი ხედავთ, რომ კონკურენცია ადრე დასავლეთში შემოდიოდი არ იყო საველეიანი ძაღლი და გისურვებთ წარმატებას და მოამზადეთ ძაღლებს საველესთვის. საველე რო ისიქნება. აგრას გადმოგეცემათ? მოდი ახლა ცოტა მედამსვარე. წარმატებები. ნერო. მორჩა ერთი ბაჭკა. მორჩა ერთი ბაჭკა. აგრას ველოდები გევიდი. საკმაოდ ისეთი კარგი რინგია, კარგი პერსპექტიული ძაღლები არიან და ხვადები. ეხლა რა შეიძლება რა, ამ რინგზე ყველა ძაღლი იღებს შეფასება ძლიერ კარგს, მეტი შეფასება მაქსიმუმი ამასაკის შეფასება არ იწევს. რატო დადგა ეს რინგი? აი ესე რატო გადანაწილდა და გეტყვით რა. ეს ძაღლი აი უკვე შეიძლება თავის ასაკთან შეულ ჩამოყალიბებული, დამჯდარი, განში გასული, ისეთ ყველანი ბეწვით, უხეში, ძლიერი, სიარული, გამართული, ყოხტარ სარბენი აპარატი, ზურგის ხაზი ძალიან კარგი. იღებს შეფასება ძლიერ კარგს და რინგზე იკავის პირველ ადგილს. მეორე ხვადი, თავის ასაკისთვის შესაძლებელია 1 წლის გახდა ეს ძაღლი, როდის 14-ში? 14-ში გახდა, თუ ხვალე ხდება 1 წლის. თავისი ასაკისთვის კარგად გავითარებული. უბრალოდ სიარულისას მარცხენა თათი ხო? მარცხენა უკანა თათი გარეთ გააქვს, ან ნათქენია რაღაცაში და ამას უნდა მეტი მოძრაობა, მეტი სიდიდე. მარტო ვოლიერში ძაღლის ყოლა შედეგს არ მომცემს და რაც არ უნდა D3 უკეთოთ ვიტამინი, რა. ძაღლს უნდა სირბილო გაასწორო სარბენი აპარატი. ბეწვი ძალიან კარგი, თავი ჯიშიანი, შემოსილობა კარგი, ახლა სიღრმე დაშვებული, სიგარის მერე ასაკთან ერთად მოიხატეს. ეს ძაღლები თუ უკეთეს კოპისკენ არ სწავლებ, არ გაუარესდებიან. შესაბამისი მოვლის პირობები. მესამე ხვადი. შვედიერი, ზურგის ხაზი, ყველაფერი უბრალოდ შეიძლება იყოს ამ ორ ძაღლთან და გინდას მესამე ძაღლთან შედარებით. ბეწვის საფარი ამათ უკეთესია, ამ სამივე წამოვა, ვიდრე ამას. მიუს ამას სიარულისას დადიოდა ძალიან ყოხტად რინგზე, აი როგორც არაბული ცხენს რო ამოდა. უკანა მარჯვენა თათს, აი კუთხეს ბოლომდე ჩიმავდა რა, ესე ჩანდა რა. ეხა ეს თქვენ რომ დაგევასხათ ეს მკვდარი ჟანგისფერის მარაცაკ, ეს მკვდარია. ეს უნდა მოშორდეს. არასაგამოფენო ბეწვის გამო რა და ნუ სიარულში ამთაც ჩიმავს. იმას გარეთ გამოქონდა, ის ყველაზე კარგად დადიოდა. არა ის ყველაზე მეტად ჩამოყალიბებული გახსნილია და ძაღლებია. რაც შეეხება მეოთხე ძაღლს. ვიზუალურად ბეწვის საფარით, თვალისფერი, ყველაფერი კარგი აქვს, თვალ ცოტა აქვს, მაგრამ არასაერთო. მაგრამ ძაღლი არის არასაგამოფენო ფორმაში. არის გამჭრელი, რენჯი ამოყრილი. აი ესეთი უნდა ფორმა, ამას გესაუბრა. ეს არ არის საგამოფენო ფორმა, თორე გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ჩოხატაურში. ვატარებთ მონადირე ძაღლების გამოფენას. ეს არის სანადირო მეძაღლეობისა და ძაღლის ნადირობით მოყვარულთა საზოგადოებისა ჯგუფი ძამას მიერ ერთად ორგანიზებული გამოფენა. საკმაოდ მრავალრიცხოვანი კონტინგენტია შეკრებილი.
მრავალი ჯიში უნდა აღინიშნოს, რომ დევრების ძალიან ბევრია, უფრო მეძებრებზე მეტი მდევარია, მაგრამ თითქმის ყველა ჯიში წარმომადგენელია მეძებრებში. აიცი ხალხი თან მოგილოცავ დღევანდელ დღეს ბზობის ცხინვალის დღესასწაულს ხალხო. აიცი და ძაღლებსაც რაც უყურებ, ძაღლების კონტინგენტით მეძებრებში ძალიან ლამაზი და კოხტებია. ნახოთ ახლა მთავარია ამებმა სამომავლოდ ახალგაზრდა ძაღლებმა მონაწილეობა მიიღონ საველეზე და საველეზე გამოავლინონ თავისი სამონადირეო თვისებები. ექსტერიერით, რასაც უყურებ, ჩვენიერი ექსპონატებია და დანარჩენი რიგზე უფრო დაწვრილებით გამოჩნდება რა. ამასთან როგორც დათხმარების სექციის თავმჯდომარე, რაოდენობრივად დათხმარები როგორ არის წარმოდგენილები? რაოდენობრივად რა თქმა არის? ნორმალურად ხო? ნორმალურად, კარგად არის წარმოდგენილი, არის როგორც უმცროსი ასაკობრივი ჯგუფი, მეორე ასაკობრივი ჯგუფი და უფროსი ასაკობრივი ჯგუფი. ყველა, მაგრამ სამწუხარო ისაა, რომ აი ამდენ კონტინგენტში რაც მე ვიცი, მხოლოდ რაც დღეს გამოფენაზე ერთ დრატხარს აქვს საველე დიპლომი, დანარჩენს არ აქვს არც. ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ დასავლეთში მაინც ხო, დასავლეთში, მაგრამ აი ეს ყველაზე ცუდი ფაქტორი რა არის. მე დასავლეთში ორი ხვადია დიპლომია, სამი. ერთი არის აჭარაში, ორი არის იმერეთში, ერთი სამტრედია, მეორე ბაღდადში. და გინდა არ გინდა დასავლეთის ძაღლები ერთვება ამ სამ ძაღლზე ძირითადად. მე გამოდის რომ ყველა ძაღლი ერთი ძაღლის შვილია, ნათესავია, ნაცავი. ამიტომ ძუების პატრონებმა უნდა იაქტიურონ, რომ შესაბამისად რომელიც მოვეწონებათ იმ ხვალთან დართონ. მაგრამ ეხლა კლუბი მიიღებს ახალ გადაწყვეტილებას, რომ ალბათ გამოფენის მერე რომ ორივე ძაღლს უნდა კონდეს საველე დიპლომი. თუ არა და დართვაში არ წავა შესაბამისად საბუთი არ გაიცემა, მაგრამ ერთი ბუდობა შეიძლება რახან ახალგაზრდა ძუა და რო დაждდეს დაყაროს, მეორე დაყრაზე კონკრეტულად რათხარების სექციაში აღარ იქნება რა საბუთის გაცემა. კეთილი ენებო ჩამოვძადდნენ. ეს გამომდინარე იქიდან რომ ყველა რაღაცა ძაღლს მოვლა უნდა, ყველა ყიდის ლექვს და თბილისში საბუთის ასაღებად ყველა მოდის მერე რა და ერთხელ რო ჩამოვიყვანონ მინდორში არ დაიქცევა ქვეყანა რა. დიდი მადლობა. ეს იმიტომ მინდა აღნიშნო, ჩვენ ვამრავლებთ მონადირე ძაღლებს, რომელიც სამონადირეო თვისებები უნდა გამოვლინდეს მინდორში. აი ხა ჩემი ძაღლი მაგარია, შენც გინახია, ჩემო გოგო და მეც მინახია მაგარი ძაღლი როგორია მინდორში მე. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები. გაიხარეთ, მადლობა. ისურვებთ კარგად ყველაფრის ჩატარებას. რეალდა გაჩერდიდა. აქეთ მოიყვანე ხალხმა. მოგლეთ. აი დაუდია. ორივე ძაღლი არია ხალხო. ეს ზემონდა. გაწერილი ოფის ინდექსითაც რაც ეღანათ თქვი ფასები შეკრული, კარგად ჩაცმული, ყური მოკლე სამკუთხედი. ერთადერთი რაც ამ ძაღლთან აღსანიშნავი არის ის ყრიმალები, შედარებით ამოწეული ყრიმალები. ზურგის ხაზის ორი და ყური. შეფასება ექნება ძლიერ კარგი. ყუდი მოკლე მსხვილი. რაც შეეხება შემდეგ წელს. ყური ცოტა უფრო დიდი აქვს. თათითაც სუოდრა უფრო იმასთან შედარებით გაშლილი თათი აქვს. სიარულითაც გაცილებით უკეთესად აჩვენა თავი პირველმა ძაღლმა. თავის ცოტა გაფაფიცებ ჩნევა სიარულისას. საყელო რომ ხაჩავდა შეიძლება. იმიტომაც დანარჩენი შეფასება ამასაც ექნება ძლიერ კარგი. შემდეგ ძაღლს რაც შეეხება
თავს ვერ აჩვენებს გამოფენაზე დადის აბსოლუტურად დაშლილი, ესე რომ ვთქვათ, ყურით დიდი აქვს სულთან შედარებით, თავი მძიმე, ისეთ თვითონ ლოხი აგებულების ტიპისაა. შეფასება იქნება ძლიერ კარგი ამასაც. რაც შეეხება შემდეგ ერთი წავი გივი მოდი ერთი ჩვენ წავ ბიჭა მეჩოთი ბაშო რა სუდმისა Kjo ხედავთ განსხვავებას თვალნათი ჩანს, რომ უფრო განსხვავებული კონსტიტუციის განსხვავებული აგებულების ძაღლები არიან, უფრო მასიურები, უფრო ჯანმრთელები, ვიდრე რუსულები. ხო, თვალში გაიარა რინგა რუსულებში. რაც თვალსაცემია, გაცილებით უკეთესი რინგია, ეს რინგი, ვიდრე ის წინა რუსული მდევრების რინგი. გინდა რაოდენობა, გინდა ხარისხი. 10 თვიდან წინააღმდეგ პირველი ასაკის ჯგუფია. ესეთი ასაკია, ოდესაც ლეკობიდან ჯერ ძალით არა ჩამოყალიბებული, განვითარებამდე ბევრი უკლია. ძვალკვითხოვანი სისტემა არ არის კიდევ განვითარებული, ჩამოყალიბებული, მაგრამ რაღაც ფორმატი გამოხატულია მომავალში როგორი რაღაცა. ეს ისეთი ასაკია, რომლებიც ბევრი თვალით დახურვა შეიძლება იმ მხრივ, რომ პერსპექტივაში შეიძლება უკეთესობისკენ. თქვათ მაგალითად კერდი იმდენად არა განვითარებული, როგორც უნდა ჰქონდეს, ან ცოტა დაშვებული არა კერდი, ან უფრო სიფართეში არ არის გასული. ესეთი ნიუანსები, რომელიც საპატიებელებია და მომავალში უფრო საშუალო ასაკში და უფრო ასაკში უფრო განვითარდება ჩამოყალიბება. წეგანაც აუჩნდება, ძალიან კაი რინგია, კაი ახალგაზრდა თაობა ეს მდევრების და რა ვიცი, მოხალუა რომ რაოდენობაშიც არ არის ცოტა. აი ეს სამი ძაღლი, აი ეს 4 ძაღლი, ტიპები არიან ტიპები ძაღლი. თავის ასაკთან კარგად განვითარებული ძვალი ხო სისტემა კერდით, აი სუბუქსიაულსაც არა ჯიმესიაული იმის მიუხედავად რომ კიდე არ არიან ჩამოყალიბებულიან სუბუქსიაული აქვს ნავარდით დადიან ტიპიურად უჭიათ კუდი თუ რუსულ მდევარს კუდი დაშვებული ნახონდეს და აღზემულ მდგომარეობაში ოდნავ ზეით აწეული ხაზის ოდნავ რუსულ ჭერმდევარს პირიქით რა ხმალივით ეჭიროთ ესე და ენერგიულად რა ამოძრავებდა. თუ ყველა სახასიათით გარდა აი ბოლოის თეთრისა იმ შემთხვევაში რომ ახალგაზრდა და რინგზე ხარ შევა შიშობს რაღაცა შევა გამოასწოროს პატარა აი რა შეიძლება და ბაბა ორი სიტყვით როგორ შეაფასებთ დღევანდელ საკმაოდ კარგი ხალხმრავალი და ასე ვთქვათ ზაღლებ მრავალი გამოფენა იყო. ჩემი გადაკვირვებით უკვე 5 წელია ზედიზედ აქტარდება ჩოხატაურში და მე მგონი რომ ზუსტად ციფრს ვერ დავასახელებ, მაგრამ დიდი ალბათობით წელს იყო ყველაზე მეტი რაოდენობა წარმოდგენილი. სასიხარულო იყო ის, რომ ბევრი შედარებით სხვა წლებთან შედარებით ბევრი იყო საველე დიპლომიანი ბონიტირებული ძაღლები, რომლებიც შესაბამისად რინგის გამარჯვებულები გახდნენ და ასევე ძალიან სასიხარულო არის ის, რომ ხალხის ასე ვთქვათ ცნობიერება ავიდა იმ დონემდე, რომ ძაღლი მხოლოდ ვოლიერში დასაბმელი არ არის და ცდილობს ხალხი რომ ატაროს გამოფენაზეც, ატარონ საველე გამოცდაზეც, საველე შეჯიბრებებზეც და ასე შემდეგ. შეიძლება ინტერესი გაიზარდა, რა თქმა უნდა, და ეს ძალიან სასიხარულოა ჩვენც ყველანაირად მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე რომ ხელი შეუწყოთ და გვერდში ამოუდგეთ ყველა ამ საქმის მოყვარულს.
ერთ შეგეკითხები რა, ხაზი გაუსვი რაოდენობაზე ძალიან კმაყოფილი ხარ და ვიცი რომ შენ ჩართული ხარ როგორც საველებში, თავიდან ბოლომდე ყველა სიტუაცია შენაკონტროლებ და ერთ ხარისხზე აი რა აზრის ახლა რა. აი რაოდენობიდან გამომდინარე მაგას ვიძახი ტეღანა ზუსტად ეგ ვთქვი რომ ხალხი ცნობიერება ამაღლდა მეთქი შესაბამისად ცნობიერება როცა მაღლდება შესაბამისად ხარისხიც იმატებს როგორც ასე ვთქვათ ნაყარის არჩევისა და შერჩევისას ისე შემდგომი იმისი აღზრდა გაწაფვა დაგეშვის დროს. და შესაბამისად უფრო და უფრო უკეთესი კონტინგენტი მოდის ექსტერიერული მონაცემებითაც და საველე მონაცემებითაც. დიდი მადლობა, წარმატებები, შევხვდებით თბილისში. აუცილებლად.